Როგორც დავაანონსეთ და ვისაუბრეთ ამ თემაზე, ანუ პოსტკოვიდური გართულებები და დღეს გადავწყვიტეთ რომ ნევროლოგიურ, კონკრეტულად ნევროლოგიურ გართულებებს დაუთმოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. მე ჩემს მაგალითს მოგიყვებით, ანუ როდესაც გადავიტანე ეს ომიკრონის შტამი, კორონას ომიკრონის შტამი, ჩვენია დღეს ვიგზენი რომ ექიმები ამას პარესთეზიებს ვეძახით, ანუ ჭიანჭველები დარბოდნენ ჩემს ხელის და ფეხის გულებზე. დარბოდნენ თუ დარბიან ჯერ კიდევ? დარბოდნენ. Da, nu, ესეთი დისკომფორტია რეალურად, ანუ ძალიან ყურაცაღებია, არ გასვენებს. Ai, ფლად დაბუჟებას ვერ დაარქმევ ამას, მაგრამ ai, ყურადღებას იქცევს. Მოკლედ, და განსაკუთრებით ეს სტრაფი მოძრაობის დროს. Შემდეგ გავესაუბრე ჩემს მეგობარ ნევროლოგებს, კოლეგებს და მათ მითხრეს, რომ ეგრეთ წოდებული ნეიროპათია ძალიან ხშირი გართულებაა, ზოგადად ვირუსის და ნუ ამ შემთხვევაში ომიკრონის. Გარდა ამისა, ძალიან ბევრი ადამიანი აი ჩვენს საიტზეც წერს, რომ მათ აქვთ თავბრუსხვევა, აქვთ თავის ტკივილი, უძილობა, იგივე კიდურების გაბუჟება, შფოთვის შეგრძნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მოკლედ, რა არის ეს ყველაფერი? Რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? Როდის უნდა ვინერვიულოთ და მივიდეთ ექიმთან? Რა გაივლის თავისით? Რა სჭირდება დაუშვათ ნევროლოგის ჩარევა და მედიკამენტოზური მკურნალობა და რეაბილიტაცია? Აი ამ თემებზე დღეს ჩვენ სტუდიაში ისაუბრებს ბოჭორიშვილის სამედიცინო ცენტრის ნევროლოგი ქალბატონი ინეზა ბობოხიძე. მოგესალმებით, ქალბატონი ინეზა. Ძალიან დიდი მადლობა მომბზანებისთვის. Ნუ რადგან დავიწყე ნეიროპათიით და პარესთეზიებით და დაბუჟებებით, მოდი დავიწყოთ ნეიროპათიით. Ანუ რამდენად ხშირია, მართლა ასე ხშირია და ეს გაივლის თავისით თუ ამას ჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა და ნევროლოგის ჩარევა? Მადლობა მოწერვისთვის პირველ ყოვლისა. ნეიროპათია ძალიან ხშირი გართულება COVID ინფექციის შემდეგ, აი გაივლის თუ არ ამის პროგნოზირება პირველივე სიმპტომთან, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია, მაგრამ ერთი რამ დანამდვილებით შეიძლება ითქვას, გარკვეული პერიოდის განმავლობაში თუ დინამიკა არის დადებითი, ანუ ეს შეგრძნებები თანდათან სუსტდება, იშვიათდება, ეს იძლევა იმედს იმისა, რომ მედიკამენტოზური ჩარევის გარეშე შეიძლება ამ პრობლემამ გაიარა. Თურჩება და არ ღრმავდება. Turceba, ხო, turceba, ხანგრძლივად და არ ღრმავდება, მაგრამ არის ხანგრძლივად შენარჩუნებული პერმანენტულად ჩივილი, მაშინ აუცილებელია ექიმთან ვიზიტი, რადგან ნეიროპათია პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ამ პათოლოგიურ პროცესში ნერვული ქსოვილი დაზიანდა და მოგახსენებათ, ნერვული ქსოვილი ადამიანის ორგანიზმში ერთადერთი ქსოვილია, რომელსაც რეგენერაცია არ გააჩნია. ამიტომ, სანამ ის დაზიანდება იმ დონეზე, რომ მისი რეგენერაცია იქნება შეუძლებელი, ძალიან სასურველია, რომ ექიმის ჩარევა მოხდეს დროულად, რადგან შეფასდეს სიტუაცია, ჭირდება მას მედიკამენტოზური მკურნალობა თუ არ ჭირდება. Შეიძლება იცით, COVID ინფექციის შემდეგ ნეიროპათია გამოწეული იყოს კიდევ აი პოზიციურად, თუ მოუხერხებელ პოზაში ადამიანი ხანგრძლივად არის და ამ დროს წარმოიქმნება, ეს შეიძლება უფრო მსუბუქი შეფასება მივცეთ, იმიტომ რომ იცით რა, ჯერ რაღაც მოჭერილი გვაცვია, თუ გავინთავისუფლებთ კანზე, ხო რჩება? აი ზუსტად ესევე ჩანაჭდები, ზუსტად ესევე არასასურველ პოზაში ხანგრძლივად ყოფნა, შეიძლება ნერვული დაბოლოების კომპრესია გამოიწვიოს და შემდეგ ეს რაღაცნაირად, თუ ბევრჯერ ვართ მაგალითად, მე მყოლია პაციენტი, რომელიც ამ COVID ინფექციის გამო ონლაინ ჩართვებზია და მოუხერხებლად ზის სახლში, დიდხანს და მოსულა ახალგაზრდა პაციენტი, რომელსაც აქ პარესთეზია, ან ნეიროპათია გამოხატული უკვე, იმიტომ რომ ის მოუხერხებლად ძალიან დიდხანს ამყოფებდა თავის ნერვულ დაბოლოებას. Ან კონკრეტულად შეიძლება ვირუსმა არ დაუტოვა, მაგრამ ვირუსის გამო იზოლებითმა სიტუაცია გამოიწვიოს. Ან პროფესიული დაავადება გახდა, ასე ვთქვათ. დიახ და თვითონ ვირუსი ძალიან ხშირად ესეთ მეტაბოლურ ცვლას იცით რო ყოვებს, აზიანებს ქსოვილს და შესაბამისად კიდევ რას მიაქციოს მაყურებელმა ყურადღება, რომელსაც აქვს გარკვეული დისკომფორტები, მაგრამ არ შეუძლია მიხვდეს რა აქვს, ანუ რა დაუტოვა. ხო, აი მოხდა ჩვენ რეზონანსული იყო ეს თემა ჩვენ სოციალურ ქსელში და ძალიან ბევრი შეტყობინება მოვიდა. მე წავიკითხავ რამდენიმე, ომიკრონმა ლამის მომკლა, ორი კვირა გავიდა საშინოდ კივა ბეჭები, ფეხები, ყელი, თავი, რა ვიცი, ყველაფერი.
ამიტომ მარჯვენა ამხარეს თავის საშნელით კივილების სიმძიმის შეგრძნება, სისუსტე თვალების დაჭიმულობა, უჰაერობა, მეხსიერებაზე პრობლემები, პირღებინება, თავბრუსხვევა, ზურგის თავის ფეხების ტკივილი მშრალი ხველა პერიოდულად ყნოსვა და გემო არ მაქვს უკვე ერთი თვე რაც მოვიხადე კოვიდი, ცოტა ხველა სისუსტე უმადობა, ხველა სისუსტე 10 დღე გავიდა, თავბრუსხვევა, გულის აჩქარება, მეხსიერების პრობლემა, მაღალი არტერიული წნევა, სპაზმურ ხველაზე რას გებულობთ რომ გაქვთ ანუ სპაზმური ახო ეს კითხვა ანუ სპაზმური ხველაც არის ისევ სპაზმური ხველა შუაღამეს მეწყება და დილამდე მიგრძელდება სულ თქვას რომ მიკრავს ისე ბალიშზე თავს არმადებინებს ისე მახველებს თმის წვენა თმის წვენა ბავშვებთან დაკავშირებითაც ხშირად იწერებიან რომ ცირაწლოვან ბავშვებს დაუტოვა თმის წვენა და თრომბოციტოპენია მკურნალობ 3 თვე უშედეგოდ უძილობა მეექვსე დღე ავადვარ ეტყობა ახლა უკვე ახალი ინფიცირებულია და მეხსიერებაზეც ბევრი იწერება რომ მოკლედ მეხსიერებაზე დაუტოვა პრობლემები ყელის ტკივილი ჩვენ თანამშრომლოს მაგალითად ახლა ტკივა ყელი დონეზე რომ მედიკამენტსაც იღებს მაგრამ ჯერჯერობით უშედეგოდ აი აქ ჩამოთვლილი სიმპტომებით რამდენი რამდენად ხშირად მოდიან თქვენთან და რამდენად არის ეს სიმპტომები პოსტკოვიდური? ძალიან ხშირად ეს არის პოსტკოვიდური გართულებები და იცით რა, არის კიდევ ერთი რამ, ეს ჩივილები შესაძლებელია ძალიან არაინტენსიურად და ინფიცირებამდეც იყო და ჩვენ ვიცით რომ ვირუსი არ დაავა ისეთი დაავადება რომელიც აბსოლუტურად აი სკანერივით გამოიტანს ყველა იმ პრობლემას რომელიც ორგანიზმ მანამდე ჰქონდა და ეს არისო იმ ინტენსიობის რომ დაუშვათ შეემჩნია ექიმთან მისულიყო ასე შემდეგ არის შემთხვევები როდესაც საერთოდ არ არის არაფერი ჩივილი დაავადებამდე და დაავადების მერე ესეთი ჩივილები ძალიან ხშირია და როცა ესე პოლიმორფულია ჩივილი ეს ყველაფერი ერთ ადამიანს აქვს იცით რა მე ვთვლი რომ მაშინ აუცილებლად უნდა მივიდეს მინიმუმ ნევროლოგთან იმიტომ რომ დიფერენციაცია მოხდეს ეს ნამდვილად არის ნევროლოგიური დაავადებებისგან გამოწვეული თუ კიდევ რაღაცა სხვა შემთხვევა მეხსიერების პრობლემა ძალიან ხშირია შფოთვა ძალიან ხშირია მოუსვენრობა ძალიან ხშირია ესეთი პოლი მორფული ტკივილები ყველა ლოკალიზაციის ტკივილი უბრალოდ სომატურად შეუძლებელია გამოწვეული იყოს ეს მისი რაღაცა ფსიქოდამოკიდებულება ავტოპლასტიური ხატია იმ ყველაფერ იმ ჩივილის მიმართ რომელიც ადამიანს ექნება და ძალიან ხშირია რამდენად აი მე მესმის რომ ექიმი ხართ თქვენ და მოუწოდებთ რომ ასეთი კეთრად გამოხატული რაღაცა ასეთი სიმპტომების დროს მივიდნენ ექიმთან მაგრამ ხშირად ადამიანებს არა აქვს არა მე არ მოუწოდებ პირიქით მე მოუწოდებ უბრალოდ ძალიან გაერკვნენ თავის თავში სანამ ექიმთან მივარ დისკომფორტი ძალიან ხშირად ესეთი ყველაფერზე ჩივილი გამოწვეული იმით რომ მათ დისკომფორტი აქვს ხოლმე ამდენი უარყოფითი არა მე უბრალოდ მინდა და მეკითხა თვითმკურნალობა რამდენად არა თვითმკურნალობის სასტიკი წინააღმდეგება რა თქმა უნდა მაგრამ მე მოუწოდებ სანამ ექიმთან გადაწყვეტენ მისვლას უბრალოდ ძალიან კარგად დიფერენცირონ მართლა ეს პოლიმორფული ჩივილები მართლა ესეთი სიძლიერის არის რომ მისი ცხოვრების ხარის აუარესებს თუ არ აუარესებს თუ რაღაცა დინამიკა დადებითია ყველაფერზე ექიმთან მისვლა საჭირო საერთოდ არ არის თუ ჩვენ მოვაწესრიგებთ ჩვენ დღის რეჟიმს დაძაბულობას მოვიხსნით რაღაცა დამზოგად რეჟიმში ვიცხოვრებთ გავიაზრებთ იმას რომ ვიყავი დაინფიცირებული რომაც რაღაცები შეცვალა ჩემ ორგანიზმში მაგრამ ნუ ვირუსია წავიდა და ეს ყველაფერი დროში გასწორებადია და ესე შევხედა რაღაცნაირად გადაკვალიფიცირდება იცით ეს ჩივილები ისე რომ თვითონ გადაწყვეტს ადამიანის ჭირდება მას პროფესიონალის ჩარევა თუ არ ჭირდება არა მე არ მოუწოდებ ყველა ჩივილზე ყველა დისკომფორტზე ექიმთან მისვლას არა ყველა დისკომფორტზე ექიმი ვერ ხსნის და ყველაფრის გამოსავალი სამწუხაროდ ექიმი მაგრამ მედიკამენტების მიღებას არა მედიკამენტების მიღება კატეგორიულად აქვს რა პერიოდის შემდეგ და ვიფიქროთ უკვე ექიმთან ვიზიტზე ხო შეიძლება ეს გაგრძელდეს ერთი კვირა ორი კვირა თუ უკვე რაღაცა ხანგრძლივი პერიოდია ნებისმიერი ჩივილი შეიძლება კონდეს ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ მომენტში თუ ეს ღებულობს პერმანენტულ ხასიათს გრძელდება ერთი კვირა 10 დღე და ჩემი ცხოვრების ხარისხს აუმჯობესებს
ეს პირდაპირ ნიშანია, რომ პროფესიონალი უნდა დამეხმაროს, გავარკვიო. ნამდვილად მჭირდება მე. აი, მაგალითად, ჩვენი მაყურებელი ახლა უკწეს, რას ჩამოთვალე, ინო, ყველაფერი მაქვს, ეს ყოფილა კატასტროფა. მიხვით იმისა, რომ აცრა ქონდა გაკეთებული, სუნს ვებ გძნობ და სუნ ტკივა თავი. Tavis civilebi aqs mudmire. Aiam civilebit unda mevides tu ara. Konkretulat kho aiam magertsat aiam konkretul shemtkhovaze rogor unda moikses es kho. Autsrat unda mevides ekintan rom ver gznobs suns rom daukveit da gemo pirdapiri minishneba ro nervuli ksovili dainteresda daziyanda es virusi marto filtrebs arazianeb samtsukharo tavidan gveguna ro marto filtrebis da sasumtki gzebis problema. Neirotoksiuri virusia ro. Neirotoksiuri virusia nervul ksovis zalyan azianebs ai nosvis gakroba pirdapir miutitebs ro nervuli ksovili dainteresebuli anu daziyanebulia da es marto knosvit is gznobs amas imtoro esit shegzneba romse chven qovoldgeurobashi es tavis tkivili tsakida ai tavis tkivili qelis tkivili knosvidan ar gamodis ara me mikropost ubralot es sheidzleba iqos svadazi ანება რომელსაც აუცილებლად ჭირდება დიფერენციაცია. შეიძლება ტომოგრაფიის გადაღება დაჭირდება პაციენტს. შეიძლება ეს იყოს ენცეფალოპათია, მე არ ვამბობ რა ამ შემთხვევაში, უბრალოდ შესაძლებელია იყოს ენცეფალოპათიის გამოვლენა ესეთი, რომელიც ასეთი ქრონიკული ჰიპოქსიის ფონზე ვითარდება და ამას აუცილებლად ჭირდება დიფერენციაცია. და თქვენი რჩევა კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ეს ყველაფერი, დიფერენციაცია უნდა დავფიქსეთ რა თუ ჩვენს ყოველდღიურობაზე უკვე ცუდად მოქმედებს ამ შემთხვევაში უკვე მივიდეთ ექიმთან, რას ურჩევთ იმ ამერაც ჩამოვთვალე სიმპტომები კიდევ ერთხელ, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს და დაგემშვიდობებით. დიახ, კიდევ ერთხელ ყოველას პირველყოვლის აჯანმრთელობას უსურვებ და ვურჩევ სანამ გადაწყვეტენ ექიმად წასვლას, ყველა ეს ჩივილი, რომელიც მათ აქვთ, უბრალოდ დააディფერენცირონ რამდენად რეალურია ჩივილი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დისკომფორტი რო, მე ყველაფერს დისკომფორტურად აფიქვამთ ხოლმე და უბრალოდ რამდენად დინამიკაში, აი დინამიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, დინამიკაში რამდენად ურღვევს მას ყოფითობას, ანუ დღის რეჟიმს რამდენად უარესებს, თუ დინამიკაში უარესებს, როგორი სუბიექტურიც არ უნდა იყოს ჩივილი, მას აუცილებლად ჭირდება ჩარევა. და რაც თავარია, იყვნენ შვიდად, არასევოს პრობლემა, რომელსაც არ შეიძლება მოუძებნოთ გზარო, ჩვენი ცხოვრების ხარისხი გავამჯობესოთ და არ დავემორჩილოთ დაავადებებს. თავარია შინაგანი სიმშვიდე და მოლოდინი კარგისა. რა თქმა უნდა. ახალი ეს პოზიტიური დაგემშვიდობები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გავადონ ინეზა, ბოჭორიშვილის სამედიცინო ცენტრის ნევროლოგი ინეზა ბობოხიძე იყო ჩვენი სტუმარი.